ეს განვიხილოთ કાર્ბონმჟავების ნომენკლატურას და ფიზიკურ თვისებებს. მოდი დავიწყოთ ნომენკლატურით. აქ გვაქვს მოცმული ყველაზე მარტივი કાર્ბონმჟავა, კერძოდ ერთნახშირბადიანი કાર્ბონმჟავა. ვიცით რომ ერთნახშირბადიან ნახშირწყალბადს უწოდებთ მეტანს და რადგან გვაქვს કાર્ბონმჟავა, უბრალოდ სუფიქსად ვამატებთ მჟავას. შესაბამისად ეს გამოდის მეთანმჟავა. ხშირად ამას უბრალოდ ჩიანჩოლმჟავას უწოდებენ. რადგან ჭიანჭველები შეიცავენ ამ მჟავას. მოდი გადავიდეთ შემდეგ. მაგალითად, გვაქვს ორნახშირბადიანი მჟავა, ორნახშირბადიანი ნახშირწყალბადს უწოდეთ ეთანს და უბრალოდ სუფიქსს დაუმატებთ მჟავას და გამოვა ეთანმჟავა. ეთანმჟავას უფრო გავრცელებული სახელწოდება კი არის ძმარმჟავა. რადგან ჭოვლებრივი ძまり არის უბრალოდ განზავებული ძმარმჟავა. მოდი უფრო რთულ მაგალითებზე გადავიდეთ. გვაქვს ასეთი დიდი ჯაჭვი, რომელსაც ასევე გვაქვს ჩამნაცვლებელი. მოდი ჯერ დავიწყოთ დანომრ anarchirbadebis და დანომრა უნდა დავიწყოთ карбоქსილის ჯგუფიდან, ანუ ეს იქნება პირველი ნახშირბადი, ეს მეორე, ეს მესამე, ეს მეოთხე და ეს კი მეხუთე. ანუ გვაქვს პენტანმჟავა. პენტანმჟავა მეოთხე ნახშირბადზე კი არის ბრომით ჩანაცვრული, ანუ ამის სრულის სახელი გამოა 4 ბრომ პენტანმჟავა. მოდი ახლა ამ მაგალითზე გადავიდეთ. გვაქვს 3 ნახშირბადიანი ჯაჭვი, მაგრამ გვაქვს ასევე 2 მაგი ბმა. ანუ ეს იქნება პროპენი და რადგან არის მჟავა, ეს იქნება პროპენმჟავა. მოდი დავაკონკრეტოთ ორმაგი ბმის დაბერეობა. ეს არის პირველი ნახშებადი, ანუ ეს იქნება მეორე ნახშებადის შესაბამისად ეს გამოა 2-プロペンმჟავა. ორმაგი ფმის კონფიგურაციის და კონკრეტება არ გვიწევს, რადგან უკვე აქ סრულდება ჩვენი ციკლი და ხოლოს წალბადები გვაქვს აქ. ანუ e არის თუ e, z, მაგის და კონკრეტება არ გვიწევს. უბრალოდ ვერც დავაკონკრეტებთ. მოდი გადავიდეთ შემდეგ მაგალითზე. კოქს, бенზოლთან დაკავშირებული карбоქსილის ჯგუფი და ეს იმდენად გავრცელებული ნაერთია, რომ ამას უწოდეთ бенზომჟავას. Бенზომჟავას ეს ნახშერბადი იქნება. პირველი ნახშერბადი აtwilioსალ შესაბამისად ჰიდროქსილის ჯგუფი გამოვა. მეორე ნახშერბადი და რადგან ეს არის ჰიდროქსილის ჯგუფი, ამის სული სახი გამოვა, სახელი გამოვა ორი ჰიდროক্সি бенზომჟავა. Согже შეიძლება сахели შეგხვდეთ, როგორც бензокарбоნჟავა, ეგეც სწორი არის, მაგრამ რადგან бенზომჟავა უფრო მოკლე არის და გასაგები, მაგას უწენებთ უფრო ხშირად. Ахлаки գვაქვს ციкло헥سانთან დაკავშირებული карбоქსილის ჯგუფი. ამას კი ციкло헥산карбоნჟავა ქვია. და სანამ შემდეგ მაგალითზე გადავალთ, ორი ჰიდროქსიбенზომჟავა იგივე სალიცილის მჟავაა. სალისილის მჟავა ალბათ გეცნობათ, რადგან აცეტსალისილის მჟავა არის იგივე ასპირინი და სალიცილის მჟავას ვიყენებთ, რათა მივიღოთ შემდგომ აცეტსალისილის მჟავა, ანუ ასპირინი. მოდი გადავიდეთ ახლა. ისეთნაირ წესზე, სადაც გვაქვს ორი карбоქსილის ჯგუფი, გვაქვს ორი ნახშირბადი და ორი карбоქსილის ჯგუფი. შესაბამისად, ეს იქნება დი მჟავა, რადგან გვაქვს ორი მჟავის ჯგუფი. სარადგან არი სორინახშერბადი გამოდის ეთან დიმჟავა. ხშირად ამ მოლეკულას მოიხსენიებენ როგორც მჟაუნ მჟავა. მოდი ახლა გადავიდეთ ფიზიკურ თვისებებზე და დავიწყოთ დუღილის ტემპერატურით. ეთან მჟავას დაახლოებით აქვს 118 რადუსი ცელსიუსი თუღილის ტემპერატურა, რომელიც 에탄ოლს აქვს 78. ხედავთ, რომ ძმარმჟავას ანუ ეთანმჟავას უფრო მაღალი თუღილის ტემპერატურა აქვს ვიდრე 에탄ოლს. შესაბამისად, უფრო მაღალი molekulat chorisisi urti ertkmedebebi unda khondes. ეს კი აიხსნება ჩვეულებრივად ჩვენი ეთანმჟავის სტრუქტურით. ოდი დავხატავ 에탄მჟავის მეორე მოლეკულას. გვაქვს აქ H, O დაკავშირებული C-სთან დაკავშირებული აქვს. કાર્ბონილის O-სთან და აქ კიდევ დაკავშირებული ჩვენს მეორე ნახშირბადთან. ვიცით რომ ჟანგბადს აქვს ნაწილობრივი უარყოფითი მუხტი, წყალბადს ნაწილობრივ დადებითი მუხტი, ახაც გვაქვს ნაწილობრივ დადებითი მუხტი წყალბადზე, ჟანგბადზე კი ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი. და ვიცით რომ წარმოგვექნება წყალბადური ბმები. და რადგან გვაქვს აქ ცალკე ჟანგბადი და ცალკე ოხშკუფი, უფრო კარგად წარმოიქნება ჩვენი წყალბადური ბმები, ხედავთ რომ აქ ორ molekulas-შორის ორი წყალბადური ბმა წარმოგვექნება. ხოლო რაც შეეხება 에탄올ს, აქ თუ დავხატავთ 에탄올ის მეორე molekulasს აქ визуально вот плот 1 цқалбатурб מס ხედავთ. სინამდვილეში უფრო კომპლექსური სიტუაცია გვაქვს, მაგრამ ასე მაინც მარტივად აღვიქვით და სინამდვილეშიც ხოლოდ იმიტომ აქვს ჩვენს કાર્ბონჟავებს უფრო მაღალი დუღილის ტემპერატურა, რომ цқалбатурბメს უფრო მარტივად წარმოქმნის. მოდი ახლა ხსნადობაზე გადავიდეთ. ვიცით რომ કાર્ბონჟავები მარტივად გაიხსნება цყალში, რადგან ეთანმჟავა ანუ ძმარმჟავა წყალში ხსნადია, რადგან ძまり, ძმარმჟავის ხს წყალში ნარია. და თუ R ჯგუფი არის მოკლე ეს ჩვენი કાર્ბონმჟავა მარტივად გაიხსნება, რადგან ვიცით რომ პოლარული NA1 არის ჩვენი કાર્ბონმჟავა და წყალიც არის პოლარული, შესაბამისად შესაბამისად, საკმაოდ მარტივად გაიხსნება. მოკლე ჯაჭვის მქონე કાર્ბომჟავები. ხოლო თუ დავაგზელებთ ალკილიშკოებს, ანუ er ჯგუბს, უფრო დიდი ჰიდროფობური თვისებები გვექნება, ანუ არაპოლარული თვისებები და უფრო ნაკლებად გაიხსნება წყალში. ზოგადად 5-6 ნახშირბადის ძემოთ უკვე ნაკლებად ხსნადი არის ჩვენი કાર્ბომჟავები და ხშირად ცხიმოვან მჟავებს უწოდებენ, რადგან ცხიმებში შედიან ეს ცხიმოვანი მჟავები.